წმინდანების წინასწარმეტყველება, რუსეთ-თურქეთის ომი და კონსტანტინოპოლის აღდგენა, წმინდა პაისიოს ათონელის წინასწარმეტყველება, ღმერთი ჩვენ გვეტყვის, დაგვიბრუნდება კონსტანტინოპოლი, კონსტანტინოპოლი ჩვენ მოგვეცემა, იქნება ომი რუსეთსა და თურქეთს შორის. თურქნი თავდაპირველად მოიგებენ, მაგრამ ამას მათი დამხობა მოსდევს. ბოლოს რუსები მოიგებენ და აიღებენ კონსტანტინოპოლს. ამის შემდეგ ის ჩვენია. ეს ბერძენმა წმინდანმა ასეულობით წლის წინ განაცხადა. ასევე ბიზანტიის დიად დღეებშიც წინასწარმეტყველებდნენ კონსტანტინოპოლის დაკარგვაზე და შემდეგ კვლავ აღდგენაზე. მაშინ, როდესაც ეს არავის წარმოედგინა. დღეს კი ამასთან ახლოს ვართ. ყველაფერი დაიწყო დღეების წინ, როდესაც რუსეთმა ორი აზერბაიჯანის წარმომადგენელი ძმა მოკლა. ამას აზერბაიჯანისა და რუსეთის კონფლიქტი მოყვა. აზერბაიჯანს ფაქტობრივად ომი არ უწარმოებია თურქეთის გარეშე არასდროს. თუ რუსეთი თავს დაესხმება აზერბაიჯანს, ჩვენ მივიღებთ რუსეთ-თურქეთის ომს, რადგან აზერბაიჯანი და თურქეთი ერთი ხალხია, სხვადასხვა მიწაზე. აზერბაიჯანს, რა თქმა უნდა, არ აქვს იმის უნარი მარტო შეებრძოლოს რუსეთს, თუმცა გაერთიანების შემთხვევაში საინტერესოა დაველოდოთ მოვლენების განვითარებას. დავიმედოვნოთ, მართლმადიდებლობის ცენტრი, ტაძარი აია სოფია აღდგება და კონსტანტინოპოლი კვლავ ქრისტიანების იქნება.